საღამოში დაბის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არ დაიდარდოს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას დღეს პარასკევია და ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად დღეს ძალიან საინტერესო მუსიკოსები ყავს რომლებსაც მე მივესალმები ზურაბ ჩინჩალაძე რომელსაც ყველანი ძალიან კარგად იცნობთ გიყვართ მისი სიმღერები მისი შემოქმედება ასევე დღეს გვესტუმრა ჯემალ ბერძენიშვილი ხვიჩა ხარაიშვილი და კოტე მიქაძე დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის საღამო მშვიდობის და როგორ განწყობაზე ვართ? ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან თქვენი ხმა რომ ერმა გაიგოს. ეს ისეთი დღეა თაკო. ცუდი იქნება რომ ცუდ განწყობაზე ვიყოთ. მიულოცავ ყველას, რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს, მთელ საქართველოს, მთელ ემიგრაციას და ყველა ქართველს, ყველა ადამიანს სიყვარულის დღეს. გვაცხოვროს, გვატაროს ერთმანეთს უსიყვარულით. გვიყვარდეს ერთმანეთს. მეც ასევე სიყვარულით ავსე დღეებს გისურვებ და არ მარტო დღევანდელ დღეს. როცა გიყვარს ალბათ ყოველი დღე სიყვარულის დღე არის და დღეს პრინციპში ამინდიც გვიწყობს ხელს, მგონი ცოტა გვეშველა. და კი, დათბა და თქვენი სიმღერებიც უფრო მეც სითფოს მოიტანს და ეწონებული ვარ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. ზურა, მე მინდა რომ თქვენ აი უკეთ გაგვაცნოთ ჩვენი დღევანდელი სტუმრები, თქვენ და ბატონ ჯემალი საკუთხშირი სტუმრები ხართ, არ დაიდარდოსი და თუნდაც ჩემი გადაცემის რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მაგრამ აი ბატონი კოტე, ხვიჩა. აუცილებლად. როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, შემდეგ უკვე თანამშრომლობა? რა შეიძლება ბატონ კოტე მიქაძეს 1-2 წელია, ну 19-16 რო გამეცნო ეს კაცი, იმიტომ რომ ძალიან კარგი სიმღერები აქვს და თავად წეღნა შეუნებოდი რომ ძალიან კარგად მღერის. და მინდა რომ უფრო ფართოდ გავავრცელოთ. კი, მე ვიცი რომ ჩვენ ახლა ეთერს მიღმაროს საუბრობდით, არის რაღაცა ალბომებიც, არის ძალიან ბევრი სიმღერა, თუმცა ბატონი ბევრი ალბომებიცა, ბევრი, მაგრამ ჩვენ ეს საჯარო. Ну, დამდაბალი კაცია ეთყობა რომ აი და ძალიან მინდოდა ძალიან ვერ მოხერხდა ჩვენი გასწრება და არ დაიდარდო გაგვაცნო. შეხვდით ერთმა ერთი მეტო ეს არ დაიდარდო გაგვაცნო ერთმა. დავალია პირდაპირ ეთერი როზა გადაცემის დროს მგონი საერთოდ არ უნდა ხოლმე რომ გამოჩნდეს რა. ხო და ორი თავდაბალი ადამიანი შეხვდა ერთმანეთს. მე თავდაბალი ვარ, ეგ ჩემი ისა რა ქვია. ეგ ძალიან დადებითი პლუსია მე ვფიქრობ. რა შეიძლება მოდით დავიწყოთ ახლა ხვიჩა ხარაიშვილს. იცით, მე ამას წინათ გავიცანი, ერთი წელი არც არის, ხო, ხვიჩა? და ნუ ადრე თანამშრომლობდი ჩემ მეგობართან, ძალიან მიყვარს, ძალიან კაი ადამიანია ზაზა გოჩიტაშვილი, ძალიან უნიჭერეს და კაი კაცი. ოღონდ არასალია სულ დაკავებულია და მე ნახე რომ ქუთაისელი ბიჭია რომელსაც წინ ანუ ახალი ჩამოსულია და მე ყოველთვის ყველა ახალგაზრდას ხელს უწყობ. კი, მე და ფიჩა ამ ბიჭმაც რესტორანში ქონია. ხო და ამ ადამიანმა მითხრა რომ მოდიო ვითანამშრომლოთ, მეც გამიყარდა და ნუ ყველა ჩემს და ჯემალის სიმღერებს და რაც დღეს მოვიტანეთ ახლები, სულ ხვიჩა აკეთებს. შეიძლება ფონოგრამას მე ვწერ და შეგვი წერენ, მაგრამ ბოლოს ბალანს და მასტერინგს ხვიჩა აკეთებს. ანუ ანდობთ ფაქტიურად ამ ადამიანს. რა თქმა უნდა, ეს ყველაზე რთული ის არის. მე მაგის თავი არ მაქვს ხოლმე და უნიჭერეს ბიჭია და რა არის, ეს ყველაზე რა მე ვეუნებოდი. ეს მღერის მხოლოდ და მხოლოდ ისეთ სიმღერებს, რომ რაც არ მიყვარს მე, იცი შენაც არ მიყვარს. და არა და რა, მაგრამ ღერის თაიშულ ქართულ სიმღერებს ლაღიძისეულა. ისეთი კარგად ღერის, რომ აი ხანდახან ხშირად უსმენ ხოლმე და მოსვი ხვიჩა, რა მაგარი ხარ, შევხერ. დრადგინა ეს ტაშაღლა რემ დახტა უიმე არ მიყვარს ეგ. ე და ხვიჩა რა ხდება? ხალხს უყვარს. მაგრამ ეს მღერის ლაღიძისეულ სიმღერებს ისე რომ რა ვიცი. აი როგორც მიყვარდა. აი ნუ ლაღიძის ქუთაისო და ეს მეტონ იმერელი ვარ. ლაღიძე მწერვალია. მიკაძე რა, იმერელი არა ხარ თქვენცა? არა, მეგრელი? მეგრელი, მაგრამ მე და ხუჭა იმერლები ვარ. არც ერთია. არა, მე თბილისელი, ოღონდ იმერელი ვარ. ხეთში ჩავაკახელია. არა, კაი ახლა შენ. ქართველები ვარ, თავარია. თავარია, ქართველი ვარ.
ქუთაისლები ვართ, თბილი ხალხი და მეტომ ღერი ვართ, თბილად აი ასე რომ ვთქვა. და მივესალმები და მოვეწერები ჩემ. არ ვარ, მაგრამ მიყვარს ჩემი იმერეთი და მიყვარს იმიტომ რომ სიმღერები და ნუ ლამიზე მიყვარს, ხალხი მიყვარს. ოჰ, ეს რა არის? ვიღაცა გიკავშირდება ზორა. ხო, მე მინდა რომ ახლა ხვიჩას გადავცეთ ყანწი, ანუ მიკროფონი. ესე იგი ხვიჩა, როგორც ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, თქვენ გაქვთ თქვენი სტუდია. და თქვენ სტუდიაზეც რო გითხრათ, აქ ქვია თქვენ სტუდიას ხო? იქ სტუდიო. სადაც იწერება ძალიან ბევრი სიმღერები, მე როგორც მივხვდი, ხო? თუნდაც ის სიმღერები, რომელთაც დღეს ჩვენ გვესტუმრეთ, ხო? დღეს რა სიმღერებიც და რამდენი ხანია რაც ეს სტუდია არსებობს? 3 წელია რაც ეს სტუდია არსებობს. დაახლოებით 3 წელი იქნება, კი. ხმის მასტერინგი, ვოკალი, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ხდება სტუდიაში. და ჩვენ ხართან, ასე თქვა, ხმის რეჟისორიც. ხმის რეჟისორი დამხმარე ყავს ბატონი ლადო ქორიძე, შემდეგ კიდე ჩემი ხმის რეჟისორიც. და სად მდებარეობს ეს ხმისჩამწერი სტუდია? ნახალოკაში, ხუდადოვი 68 ნომერში. Ну, ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ იცის, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ, იქნება სრულიად. მე ჩვენ გებატიჟებით ჩემ სტუდიაში, ჩვენ ბედაშენ არ ერთხელ შეგვისრულებია. და სიმღერა ჩამაწერინებ. აი, რამდენსაც შეძლებ. რამდენსაც შეძლებ იმდენ ჩავწეროთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ახლა ჯერ პირველ რიგში გავაჟღეროთ ხუჩაზე, რადგან არის საუბარი, ხო? ხუჩა შესრულებით სიმღერა შენზე ფიქრში, ხო? მასია ასეთ სახელწოდება აქვს ამ სიმღერას და როგორი ისტორია აქვს? აი, ისტორია აქვს. ფაქტობრივად ეს არის პირველი სიმღერა, რომელიც გაჟღერდება პირველად უდარდელ ტალღაზე თქვენი შესრულებით, ხო? მასია. ამ სიმღერის ავტორი გახლავთ ლანდერ დევიცი, მუსიკის ავტორი, არანჟირების ავტორი. მე თვარდები რუსეთში მოღვაწეობს, ხო? მოღვაწეობ და დღესდღეობით საქართველოსია, კი, ჩვენთან არის უნიჯერესი ავტორ-შემსრულებელი, ძალიან ძლიერი მომღერალი, ჩემი მეგობარი და ტექსტი კიდე რა თქმა უნდა ჩვენს უნიჯერეს ქალბატონ ნანა ცინცაძეს ეკუთვნის და პირადად ანუ თქვენთვის დაიწერა ეს სიმღერა, ხო? კი, დიახ, ჩემთვის დაიწერა პირადად, კი. ეს არის ახალი, ალბათ. ახალი სიმღერა და ეძღვნება რა თქმა უნდა დღევანდელ დღეს სიყვარულს. თან დღეს ხა იმდენი საუბრეთ 15 აპრილზე სიყვარულის დღეზე, რომ ვაჩქოთ ყველა შეყვარებულ ადამიანს, ვისაც უყვარს, ვისაც ინატრება და გავაჟღეროთ მაშინ ეს სიმღერა და რასთორიც თქვენ სტუდიაში დამწადა, ხო? რა თქმა უნდა, კი, ჩემ სტუდიაში ჩაიწერა. კი ბატონო, და სანამ შემდეგ ახალ სიმღერას წარვადგენდეთ, ამ სიმღერას ჯემალ ბერძენიშვილი წარმოადგენს. ბატონი ჯემალი ჩვენი გადაცემის საკუთ ხშირი სტუმარია, იცის ხალხმა თქვენი რეპერტუარი, თქვენი შემოქმედება და აი უფრო მეტი რომ ვისაუბროთ აი იმ სიმღერაზე თუნდაც, რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში. მე ბატონო მოგესალმებით, ვილოცავთ დღევანდელ დღეზე. მადლობა, დიდი მადლობა. ყველას თლიან საქართველოს ვილოცავთ დღევანდელ დღეს, მშვიდობას უსურვ ქვეყანას, სამშობლოს, სამსოფლიოს. დღევანდელ სიმღერზე რაც შეეხება ბატონმა კოტე მიქაძემ დაწერა არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც მიძღვნილი იქნება თემურ ციკლაურის ხსოვნას. Ну, მე რაც შემეძლო ჩემი გულით ვიმღერე, შევასრულე და დანარჩენს არ ვიცი ხალხი გასჭირს როგორ იქნება და აი იქნება და დანარჩენს აგერ ბატონი კოტე გააგზელებს, ბატონო კოტე. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თაკო, მოგესალმებით პირველში თქვენ და ერთ რამინდა ვთქვა, სანამ ზეითაძე ვიტყოდი. საკონ ძიმენძემ მქონდა გუშინ და დღესაც მართალი გითხრათ და არ შეცოდი, მოვიდოდი თონა ჯემალი მთხოვა და მოვედი და არ დამალავ, რომ შემოვედი, არ ვიცი, არ დაიდარდოში თუ ისებრალია. ხოდა საკმაოდ ცეთი კარგი განწყობა შემექმნა, თითქოს დამავიწყდა ის ის გამოცა ვიყავი, ასე ვთქვათ, საკმაოდ ძიმე განწყობით და მინდა რომ ყველას კარგი განწყობა გისურვოთ და ჩემ ქვეყანას ასაკვირველია პირველ რიგში და ჩემს ხალხს მშვიდობა და სიკეთე მისცეს ღმერთმა და სიყვარული არ მოგიშალოთ, ეს დიდი გრძნობა. რაც შეეხება სიმღერას და რატომაც ვარ ალბათ აქ დღეს, თავის დროს მოხდა დიდი ტკივილი იყო საქართველოში, ჟორა შავგულიძე გვყავდა ჩვენ არაჩული მსახიობი და ტრაგიკულად დაიღუპა ჟორა თბილისში და კარგმა ქართულმა პოეტმა მიხეილ ქვლივიძემ მას მიუძღვნა ლექსი „კაცი, რომელიც დააკლდა ქალაქს“. ეს იყო დიდი, მართლა დიდი ტრაგედია, ტკივილი იყო და
ბატონ მიხეილთან მე ურთიერთობის ბედნიერება მქონდა და კიდე რამდენიმე ძალიან კარგ ქართველ პოეტთან არ შემიძლია არ თქვა ეს მორან ლებანიძესთან მაგალითად დიდი კაცი იყო და მქონდა ბედნიერება მასთან მეგობრობისა და გავიდა ხაინდა მე ბატონი მიშას რაც დაუწერია მაქვს სახში ცხადია და ამას ინათ და ისე ვიყავი გადავათვალი რაღაც იმ ბიბლიოთეკა დიდი ბიბლიოთეკა მაქვს მართალი გითხრა და გადავაზღი ამ ლექს და ეს ისეთი სახის ლექსია რომ ამას ახალგაზრდა კაცია ნაკლებად დაწეს ალბათ ამ თემაზე მე ასე მგონია სიმღერას და რაღაც ამეკვია და რაღაც ისეთი მელოდია და დავჯექი და საკმაოდ ადვილად გაკეთდა შეიძლება ითქვას მითუმეტ ეს ხო ეს ნახალწლევი იყო და ნახალწლევზე საქართველოს ძალიან დიდი რამდენიმე კაცი დაღდა არ შემიძლია რომ ახსნა მათ შორის ეზოა მაშუკელი და გიგა ბათიაშვილი ესენი სასიამთვის დაანახლებელი ხალ ადამიანები იყვნენ და დავწერი ეს სიმღერა კიდე დასაკვირულა იყო ერთი ათამდე ადამიანი ვინც ძალიან დაღდა საქართველოს ახლა ჩამოთვლი მათ და რო დავწერე ჩემს მე ვფიქრობდი რომ ყველაზე კარგი თამაში იმღერებდა ციკლაური ალბათ იმას შეიძლება ამ სიმღერას ესეთი შესრულება და ჯემალისთან დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს ძალიან თბილი ძალიან კარგი და ვიცი რა პიროვნებაც არის როგორი ხმა აქვს როგორი გულიანი კაცია და ეს გულით იმღერებდა და ჯემალის დაურეკე ჯემალ მეთქი გამოიარე თქო ჩემთან ფთხოვე და ჯემალი მოვიდა მოასმინე და თუ გექნება მეთქი ამ სიმღერის შენ შესრულების ხალისი და სურვილი მე ვთქარი მე გამიხარდება ვთქარი და დასაგრელდა მე ჩემთვის ვიმღერი ეს სიმღერა რაღაც ავტორის შესრულებას თავისი ამბავი აქვს მაინც ჯემალი წავიდა არაფერი არ მიცხა და არ გახნის მერე დაახლოებით ერთვე გავიდა მეტი თუ არა და დამიკავშა და მითხა რომ ეს სიმღერაო მე ხო ჩაიწერა ისაც უნდა ემღერა მასხადია და მითხა რომ ვიმღერეო და მომასმენა ძალიან მომეწონა მახე და მითხა თანაც თუ გიმოგეწონებაო მე მინდა რომ ეს სიმღერაო ციკლეურის სუნას მე უზღნაო და არავით არის აზნად გვარა მაქვს მოთხარი ჯერმან შენ ეს ვისაც გინდა იმას მიუძღვენი მithumetes ამ საოცარ მომღერალს ერთ-ერთ უნიჭიერეს ქართულ საესტადო მომღერალს და არა მარტო საესტადოს მან ოპერაციაც სწადავ და სხვა შორის და ძალიან კარგად შეასრულა თავისი მონაცემების წყალობით ეს და ჯემალის შესრულება არ შემელია არ თქვა საერთოდ ჯემალის მანერა რაღაცე ჩამოგავს მას ხმა მომენტებში რასაკვირველია გავს კიდევაც ციკლური ხმას თუმცა ჯემალის აქვს თავისი განსხვავებული ესეც უნდა იყოს და ეს მსგავსება განაპირობებს იმას რომ მას აქვს უფლება რომ ის სიმღერა და ის სიმღერები რომლებიც თქვა ციკლაურის სიმღერია თუნდაც სიმღეროს მე ნაკლებად მეგულება დღეს ქართულ სცენაზე სამწუხაროდ ადამიანები ვისაც შეუულია ციკლაურის სიმღერას ასეთი სიცოცხლე შეზინოს და მithumetes მე ბედნიერი კაცი ვარ დღეს რომ ჯემალ ბერძენიშვილი მღერის სიმღერას ჩემსას და უძღვნის მას ციკლაურის ხსონას თემო ციკლაურის ხსონას როგორი ვთქვი რა მეჯერ სახელი არ გახსენე თემოსი და მასთანაც კონა მე ურთიერთობა იმ ასაკში ვარ როცა ის თაობა და როდესაც ქართულ სცენაზე და არა მარტო ქართულზე საბჭოთა სცენაზე ესე ვიტყვი მოდით ქუხდნენ ქართული ანსამბლები და მოდით ვახსენებ ამ ანსამბლებს მაინც პიროვნებებს თუ არა ეს იყო რასაკვირია დიელო პირველი ერთხელ ვარშავა იყო საოცარი პროფესიონალური დონის შესრულებისა ორი და შემდეგ გამოჩნდა ბასილე შესანიშნავი ანსამბლი ივერია და აქ რასაკვირველია ძალიან დიდი სახეობები იყვნენ ეს დრომაც განაპირობა ალბათ რასაკვირველია დღეს საქართველოს არ აქვს ამხელა საშუალება აქვე მინდა გითხრათ ეს ანსამბლები საზოგადოებითაც დადიოდნენ გასტროლებით არა მარტო გემზე რო გონიათ რომ გემზე იყო მარტო განსაკუთრებით აზიის და აფრიკის ქვეყნებში ის ქვეყნებში ისინი ტურებს ამართავდნენ რამოდენიმე თვის განმავლობაში მიდიოდნენ ეს ქართული სიმღერის გატანის საშუალებაც იყო და რასაკვირველია მათაც მატერიალურად ხალხს საშუალებას აძლევდა რომ ფეხზე პროგრამა მდგარიყვნენ აუცილებელი იყო ამ ნიჭიერი ხალხისთვის ეს ამბავი ეს უნდა მეთქვა მინდოდა რომ მაინც მეთქვა და მე დავამატებ ალბათ რასაკვირველია თემურის ხსონას ეძღნება მაგრამ მოდით იმ საოცარ მომღერლებსაც მიუძღვნათ და იმ ხალხს ვინც არ არიან დღეს არ არის რობერტ ბაზიმაშვილი არ არიან საოცარი ძმები პროფესიონალები ებრალიძეები არ არის ბასილაი და მოდით ამ ყველას ხსონა იყოს იმ ვაშკაცების და იმ კარგი პროფესიონალ მომღერლების ქართველებისა ვინც დღეს ჩვენს გვერდზე არ არის და აქ არ არის და ჩვენავარ დღეს სამწუხაროდ ასეთი ამბავი გვაქვს ყოველ შემთხვევაში მადლობას გიძვნით თქვენ რომ
ეს დღეს თქვენთან ჟღერს ეს გაჟღერდება ეს სიმღერა მადლობა მინდა ბიჭებო თქვენ გითხრათ მე ხარ ბიჭები ვართ ალბათ 20 წლები ვიზივართ 20 ახალგაზრდები ერთად მაინც ასაკის მნიშვნელობა აქვს თუმცა აქ ერთი მართლაც ახალგაზრდაც იგვიზის ბიჭი ალბათ რა თქმა უნდა შვილიშვილი ესხელა ჩემი ალბათ ერთი სიტყვი დიდი მადლობა ყველას წარმატებას გისურვებთ გავგზავნებისთვის და გავაჟღეროთ მაშინ სიმღერა ძალიან ტკივილიანი არანჟირება აქვს ან სიმღერას მე მგონი და მეთან ხმები და მე განაჟირება ვთხოვე ეს ძალიან კარგი მუსიკოს მოსკოვილია ეს კაცი ანდრეი ნაზაროვი. ჩვენ მეგობრობთ და ბედნიერი ვარ ამ კაცთან ურთიერთობა. შემოქმედებით ეს ადამიანურიც და მისი გაკეთებულია ერთნაირად რუსია ეს კაცი მოსკოვილია. დათარებული აქვს გნესინი, შესანიშნავი არანჟირების გამკეთებელი და აი ქალის პარტიას ბოლოში არის თუ ანგელოზის ხმას ასე ვთქვი მაშინ. იმღერა მისმა კალიშვილმა კაციამ და მადლობა მინდა უთხრა მადლობა მათ მადლობა და მადლობა თქვენ პირველ რიგში რომ შეიქმნა მსგავსი სიმღერა მადლობას მოახსენებ ბატონკოტის გადაცემის დასასრულს შემოვიტოვეთ ასე ვთქვათ ესეთი მხიარული საკმაოდ პოზიტიური ასევე პოზიტიური სახელწოდებაც აქვს ამ სიმღერას ეს გახლავთ შარი ზურა გვითხარი ხარ ახტება სიმღერა შარიან ადამიანებს ეძღვნება ეს არის 96 წელს დაწერილი სიმღერა და ჩემმა მეუბნებმა და ეხლა გაგახსენდა რაღაცა გურამ ტოტკოლა უმა გინდა თუ არა ეს შარი გააკეთო არ მინდა მე მიშოვნი ახალი დავწერო ვიდრე და რატო აი ძველი რატო უნდა დაიკარგოს შეიძლება საერთოდ მე გავიგერო შარი სიტყვა მარტო ქართულად არის რუსულად შარი სიტყვა არ არსებობს არც ინგლისურად არც ფრანგულად შარი არ არის ეს სიტყვა რუსულად არის შარ ну гого ратом чамიკარი თვალი და მე რეჟისორმა რომელიც უკრაინაში ცხოვრობს ეხლა ომშია ის მაგრამ დაწერა სცენარი ეხლა გუშინ დაიწყო კლიპის გადაღება და ვიღებ რომ მე ვიცომ შილი ძველ სურათებს ვათვალიერებ პლანშეტში თუ ტელეფონში და ჩემი ძმა თვალი ჩამიკრა და აუ შარში რომ დამღუპა ხო და მე მიდის ეს საშაყირო სიმღერა თორემ მე არ მიხდებოდა და ბარე ბავშვები აიქით სკეიტბორდზე კატაობენ რაღაცა და მე ხა ახლა დერიკაცია ხა მე მინდა შარი გოგო რატომ ჩამიკარი თვალი და რაღაცა არა მე მოკლედი უფროსი ვარ თორემ ეს და მე მინდა ეგეთ შარი სად არის ანუ ეს არის სახუმარო სიმღერა. ერთად წავიდეთ შარიში გავხვიო. ეხლა პირველ რიგში მაინტერესებს ანუ აქედან კიდევ აგრძელებთ ესე იგი მოლხენას, ხო? სუფრიდან მოვდივარ თუ აღნიშნე შარში. შარში, დაკო. 23-ში ჩემ და შარიან თაკოსთანაც კი ხარ სტუმრად. შარიან. კი, მე შაბათს აუცილებლად შემოგერდები. ძიძ რა არის? ეს გურამ წოცკოლაური ჩემ ბავშვობის მეგობარი ძმაკაცები ვართ ეს კი და საოცარი კარგი სიმღერები აქვს ამ ადამიანს და აქვე ამ სიმღერას არ მახსოვს ამ აკრძალული აქვს სიმღერა თქვენ ხშირად უშვებთ ყოველდღე თითქმის ბახში ფუტკარი დედაჩემი სასაფლაოს გარდაო გურავამ დამაწერინა ეს სიმღერა კი საოცარი სიმღერა არის და უყვარს ხალხს ეს სიმღერა და კარნა ხობს ხომე გინდა თუ არა ეს დაწერები ჯო მე კლასიკოსი ვარ გამანებეთ და დაიქვია ჩემასაც კლასიკოსი გასაგებია მაგრამ ხალხს ესე ჭირდება როცა ბრავალ ხრივი ნიჭი აქვს ადამიანს ყველაფერი უნდა გააკეთოს ახლა რა შეიძლება ერთ ჩავერებ და ერთი მინდა ვთქვა ყველას გასაკეთოს სხვა თავში არის გონიათ რომ ჩქარი სიმღერა პაპსასაც ეძახიან ყველაზე რთული დასაწერია ჩქარი სიმღერა კი თორე არ ხვიდ ბოლო ჩქარი სიმღერა ყველა ბავშვს ადვილად აღსაქმელი უნდა აგეკვიატოს უნდა მელოდიური ჰიტავოი უნდა იყოს გადაიქან ძალიან ბევრია რომ აი მართლა ბოლში მკვდას მუსიკას წერენ აბა ჩქარი და თუ ახლა ბატონო ძალიან რთულია ეგ ნუ მე კლასიკოსი კომპოზიტორი ვარ და მე ჩემი პროფესია ეგ არის წარმოიდგინეთ ახლა ყველა ბავშვს ყველა გოგონა წერს სიმღერას ბავშვობაში ნელს ნელი, ჩხარი ნელი დასაწერია. დაგვირდით ახლა ფსიქოლოგოს ჩხარი სიმღერები მაქვს, რომ ნუ მე უმეტესად იმ დღეს მიშიკო მითხა ზაქარიაშვილმა ჩემი ბავშვობის და ჩემი სიყვარულია მიშიკო ზაქარიაშვილი, მამამისი იყო ჩემი ძმაკაცი. ბიჭო, ეგრე მე ვერ წერო შენ ზაკაზებით მე წერ მე ვაფშე არ მე საერთოდ არ მეწერება სიმღერები. მე კლასიკოსი ვარ და ველი საფორტეპიანო კონცერტი
თუმცა შეკვეთას ვიღებ და ისევ წერ. მე შეკვეთას შემიძლია, მე უნდა მინდოდეს ამის დაწერაო. ბიჭო, მე სულ არასოდეს არ მინდა, მაგრამ. ზურა, ეს სიმღერა რომელ წელს არის დაწერილი? 96 წელს. 96 იანვარში. და მე და მგზარერგემლიძე მივდიოდით ბათუმში მანქანაში ვიჯექი და ყველა მაგას ღერო და მეტი არაფერი დაგიწერია. ო, ეს ძალიან მოდაში იყო. შარი, გოგო, რა თქვას შარიანი. თან იანვარში ვერ დაბადებ, ჩემზე ყოფილა ეს სიმღერა. თან შარიანთან ეს გასტომრეთ მაგლეთ. ხო, შენ გიგაღვეწები წლებში ერთი თვალი უნდა ჩაუგრა. კარგი, ჩავკრათ. მე როგორც ვიცი, რაღაცა გარკვეული კადრები აქაც უნდა მოხდეს ამ კადრების აღება. ნუ შენ იგი პროსტა. კი ბატონო, თვალს ჩავკრავ, არ არის პრობლემა. ხშირად ვკრავ ხოლმე, უკვე მეგონი პრივიჩკაც მაგ. თუ როგორ არის ქართულად? რა როგორ არის? პრივიჩკა. პრივიჩკა როგორ არის? ხა, ნუ ციკები. შარიანი ციკები. აი ესე იგი კლიპსაც ვიღებთ ამ სიმღერაზე. ყველა შარიანები ხართ. ყველა ციკები. ჩემ ძმა თვალი ჩამიკრა და დღესაც ბიჭო აი შარში ვარ გახვეული. დღემდე შარში ხარ გახვეული და. დღეს მეუნება რატო ფულის არ მაძლევო? ესე მე რატო არ მაძლევო? მოვიკითხე თქვენი მეუღლე 23-ში ვიხილავ და წინასწარ მინდა მოგილოცოთ. იმიტომ რომ ეთერში კი ვიქნები 23-ში, მაგრამ მაინც იუბილეში ჩვენ ხო არა გვაქვს არაფერი, წითელი პარასკევია. 23-ში. 23-ში ქეიფობ. ქეიფობ თაღდგომას ვეგებებით და რასთან თქვენს დაბადების დღეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ქეიფობ. მე ეს სიმღერა რომელ სტუდიაში დამზადდა, ეგეც თქვათ ახლა? რა თქმა უნდა, ხუჩა. ხუჩა ხარაიშვილთან. მაგრამ მე აღარა. ეს ყველაფერი? მართალია ზაზაგოჩია ტაშვილი ძალიან მიყვარს პატივცემ. მაგრამ არც ძალიანო აუ. არა, ძალიან სულ. ზაზა ძალიან საყვარელი, მაგრამ სუდაკავებული. ხუჩა, ეს იგი შარში ხარ. შარში ხარ სულა. მე ჩემი ხუჩა შარშია. ბიჭო, რამდენი წელი 40 წელიწადია შარში ვარ და ესე იგი ვინც დაოჯახებულია ყველა შარშია? მე არა ვარ შარში დაოჯახებული, მაგრამ ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს სიყვარულის ხოთიშვილის, მაგრამ არასოდეს შემთხვევას არ მე აქვე იცის რომ მას დაუწერე და სანამ ჩვენს გადაცემას დავასრულებდა და სიმღერას გავაჟღერებდა, მინდა აღვნიშნო ისიც რომ მადლობა ზურას რომ თქვენი ნიჭერი ადამიანი გაგვაცნო ჩვენ გადაცემის საწყის აღვნიშნოთ რომ თავმდაბალი ბრძანდებით როგორც ბატონი ზურა და იმედი მაქვს უფრო მეტ თქვენს ასე ვთქვით ჩემო ქმედებას გავაცნობ ჩვენი ეთერი და ამიტომ ეს პირველი ნაბიჯი უკვე გადმოდგმულია დღეს ჩვენი სტუმარი ბრძანდები და იმედი მაქვს მე როგორც ვიცი YouTube არხზე ძალიან ბევრი თქვენი სიმღერა არის ატვირთული და იმედი მაქვს სამომავლოთა ჩვენი რადიო მსმენელი ძალიან ბევრ სიმღერას გაიცნობს რომის ავტორის ქვენ ბრძანდებით და შეიყვარებს თავისთავად ასე რომ ბევრი წარმატებები მინდა გისურვოთ ისიც აქ ჩემი სიმღერები არ იქნებოდა ალბათ უფრო როგორ ის არის მე ვბედნიერო იმყო ძალიან მაგარი მომღერლები ჩემი უფროსი ასაკის ხო დია არის ესეთი ანსამბლის შავლები ხალი უმაღლეს დონის მომღერლები და ბევრი სიმღერა იმ მათ გაალამაზეს ჩემი სიმღერა ასე რომ ამხრივ მე ბედნიერი გასულა და ასაკვილი მრავალხმიანობა გაცნეს უმხრივ კი ბატონ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ ასრულებს როგორ ასრულებს და რამდენად უფრთხილდება შენს მიერ დაწერილ სიმღერას ბევრი წარმატებები მინდა გისურვოთ და თქვენ ბატონ ჯემალს თავისთავად ჩვენი მსმენელი კარგად იცნობს უყვარს ხუჩას დღევანდელი ჩვენი ექსკლუზიური პრემიერა დებიუტი ასე ვთქვათ ჩვენს ეთერში ანუ არ დაიდარდოს ეთერში და ზურა ესე იგი შარიან ხალხს ეძღვნება სიმღერა შარი რომლის ავტორი შარიანი ხალხი არასდროს გოგოები არიან შარიანები აჰა გასაგებია ფაშაგიკრავენ და მე ესე იგი მე ყოფილვარ სტუდიაში გამარჯვებული შარიანი და ძოლმა თვალი ჩამიგრა და დღესაც ავი შარში ვარ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ესე იგი მუსიკა ტექსტი ეკუთვნის ზურა ჩენჩალაძეს ეს არის ნინო სირბილაძის ლექსია ლექსი არის ნინო სირბილაძის ხუჩა ხარაიშვილის სტუდიაში დამზადდა სიმღერა ამ სიმღერაზე ასევე ხდება ვიდეო რგოლის გადაღებაც აუცილებლად. და დაგიმში და ვიღებ და ერთი კიდე ხუბრეში მოვწერ. ერთი კიდე სამშაბათი და მორჩება კლიპზე. შენ ძიებ მონაწილეობა. თვალს კრავ. მადლობა, მადლობა, ბევრი წარმატებები და გავაჟღეროთ ასეთი შარიანი სიმღერა ჩვენს ეთერში ზურა ჩინჩალძის შესრულებით. ჩვენ ერთად ვიქნებით საღამოს 10 საათამდე, რაც შეეხება ჩვენს რადიო დუეტს, დასასრულს მიუახლოვდა და მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.